ხან მზე ვარ მწველი კაშკაშა, ხან მთვარე ცივი მდუმარე, ხან მწირი მიუსაფარი, მებრძოლი სულის მოძღვარი, ხან ბავშვი ზღაპრად შეუშვი, ხან ფიქრით ზეცად აუშვი, ხან ბრძენი მიწის ღვთაება, შევიცან ზეცის ნათება, ხან ბჭობა შუმერ ღმერთების, წარღვნა და შურის ძიება, ხან ფთები მომცა განგებამ, დამღალა ბევრის გაგებამ, ხან ნეკნის ძვალი ადამის, მარადის ცოდვის მზიდველი, ხან ევა გამოდევნილი, სამოთხეს მონატრებული, ხან წყალი ყოვლის მომცველი, ხან მიწა ყველას შთამთქმელი, აღმდგარი სამარიდან და თამარი კვლავაც მღიმარი, ხან წვიმის წვეთად ვიქეცი, ხან მიწას ზეცით დავეცი, ხან ფიქრი კავკასიონის, იორის ჩქარი დინება, ხან მთების ლურჯი თვალები, შემყურე ცისთა ზვირთების, ღრუბლები ატირებული, ალაზნის ცრამთა ღვარები, ხან ნატრა ბეღურებისა, შემყურე მზის და სხივების, ხან ვარდი აყვავებული, ბულბული ამღერებული, ხან დარდი შემოდგომისა, ბუნების დადუმებისა, ხან ფანტელები თოვლისა, ყინვისგან მოხატულები, სხივები მზისამწველები, სიცოცხლის მიმნიჭებლები, ხან ლხინი გაზაფხულისა, ბუნების გაღვიძებისა, ხან გავხდი დროსთან მებრძოლი და დავხდი როგორც უკვდავი, სწორედ რომ უცნაურია ეს ერთობა და მთელობა, ყოველის ერთად მომცველნი, ეს ჩვენ ვართ, მე და ბუნება. ამოსასრულო ვრცელ სამყაროში ნეტავ რამდენი გალაქტიკა, მარადიულ და დაუსაბამო გონ მიუწვდომელ სივრცეს და დროში, ადამიანის გონება ალბათ ამას ვერასდროს ჩაუღრმავდება, დროის უზომო ჟამთაღრიცხვაში მისი სიცოცხლე წამებს თანხვდება, ადამიანი დაიბადება, გაიზრდება და მალე მოკვდება, პლანეტები კი მილიარდობით წლებს მიითვლიან და იცოცხლებენ, დედამიწაზე სხვა ვაკეები სხვა მთიანეთნი გამოჩნდებიან და ოკეანის მღრიე ტალღები ყოფილ მიწებზე გადმოსხდებიან. ამ უსასრულო ვრცელ სამყაროში ალბათ არსებობს სადღაც პლანეტა, სადაც უზომო წამთაღრიცხვაში ორგანიზმები დაბადებულან, სულ სხვა ფორმა და აგებულება ექნებათ ალბათ იმ ორგანიზმებს, ნეტავ ოდესმე მეღირსებოდეს მე იმ პლანეტის მონახულება. ადამიანო სიკეთეს თესე, უარყავ შენი ამ ქვეყნიური შური და მტრობა, რადგინ და ოქრო და სიმდიდრე თუ ბოროტება სახეს შეგიცვლის, თუ ვეღარ იცნობ შენს მეგობრებს, ვისთანაც ერთად ცრიან ბალახზე ფეხში შველას გითამაშია, ამ უსასრულო ჟამთაღრიცხვაში შენი სიცოცხლე წამია მხოლოდ, ხორცი მოვა და მტვერივით წავა, მიწად იქცევა შენი სხეული, რკინას დაჟანგავს ჟამთასვლის ძალა, სასახლეებიც გაპარტახდება, ოქრო და ვერცხლსაც ქურდი წაიღებს, ან მიწაში თანთქავს ყბადაღებული, სულს გაუფრთხილდი, სულს გაუფრთხილდი, ბოროტმა ძალამ არ წაგართვას დასამონებლად, სული სუფთა გააქვს, ნუ გეშინია, ანგელოზები თვით გიპოვიან, ადამიანო სულს გაუფრთხილდი, აღგავე შენი ამ ქვეყნიური მტრობა და შური, ამ უსასრულო ჟამთაღრიცხვაში შენი სიცოცხლე წამია მხოლოდ, ბოროტი სული მიწის ქვეშეთში შავბნელ ძალასთან დაისადგურებს, კეთილი სული ნათელსვეტად
დაიფანტება სივრცესთა დროში. Მე კავკასიის ქედი მომიხმობს, მიხმობს მწვერვალნი, რომელთაც ათოვთ, ამბავს მომითხრობს გარდასულ დღეთა, ამბავს, რომელიც მას კარგად ახსოვს, ახსოვს თეტისის ზღვადად ალღები და მწვერვალები ამოზიდული, მისი თვალები, ლურჯი თვალები, ხანცისფერი და ხანაწყვისფერი. დრომ წარიტაცა ხმები ზვირთების, თებს მოშორდა და განზე გაუდგა, კავკასიონი ამოიზარდა კასპიისა და შავ ზღვათა შორის. ლურჯი თვალები, მთების თვალები, ხანცისფერი და ხანაწყვისფერი, მილიონწლობით გაჰყურებს სივრცეს, ცვალებადობით გარინდულები. ისევ დუმს მთები, მთების თვალები, ზეცას შეხყურებს გაოცებული, ელის, ზღვას ელის დადუმებული, როდის ეწვევა, ეს კი არ იცის. სიზმარში ხშირად მქონია ფრთები, ცაში ფარფატა ჩემი სხეული. მე მაგონდება გავლილი გზები და ჩემი სული ზეცად ასული. გადავუფრინე სამოთხის მხარეს, ადამ და ევა ეშმაკთან ბჭობენ, აყვავებული ვაშლის ხეები, ცოდვის ნაყოფებს მე მთავაზობენ, კაინი აბელს სიკვდილს უმზადებს და კაცთა მოდგმას ბოროტების გენს, და საბამიდან დღემდე გადასცემს, რაც მე მაკვირვებს და გამაოცებს. შემოვუფრინე მე დედამიწას, გავცდი ორბიტას მზის სისტემისას, აგერ გამოჩნდა კუდი კომეტის და დიდი სივრცე გალაქტიკისა. მივფრინავ მაღლა ჩემი სხეული, დროის და სივრცის კანონს აღარცნობს, უწონადობას სწრაფად ჩვეული, ვნახე სინათლე მარადიული. ფრთებად ქცეული ვდგევარ მის ზღურბლზე და საოცარი სხივი მინათებს. ხმა ცისიერი მოსაუბრისა ჩემს გონებაში გაიხმოვანებს. დასაბამიდან მოაქ ჟამამდე მდევს მოგონება იმდროინდელი. ფერწასული და ღონე მიხდილი ჩანს ჰორიზონტზე დღე ხვალინდელი. სინათლის დაბლა ისევ ბურანი, კვლავ შეუცნობი შეცოდებანი, მიამ სამყაროს არამყარობას, თვალზე ცრემლებით ვესამძიმრები. მობუზულან ხის ტოტებზე ბეღურები, ოცნებობენ მზის ხივებზე ღაბუები, აგონდებათ ჟრიამული, მხიარული, ნაირფერი გაზაფხული სიხარული, აგონდებათ მათ ბუნების ამწვანება, სურნელება ათასფერი ყვავილების, იები და ნაზისტვენა მოლაღურის, ვარდები და გალობანი ბულბულების, ცას უცქერენ მზეს ელიან გაზაფხულის, ოცნებების ასრულებას მოელიან.